შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი ლია გიგაური საქართველოში საფრანგეთის ელჩთან დიეგო კოლასთან ერთად სოფელ რუხში იმყოფებოდა. ლია გიგაურმა გამყოფ ხაზთან ცხოვრების შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები მოინახულა და მათ ტკბილეულთან და საჩუქრებთან ერთად პირველადი საჭიროების ნივთებისა და საკვები პროდუქტების კალათები გადაცა. ადგილზე იმყოფებოდა სახელმწიფო რწმუნებული ალექსანდრე მოწერელიაც. გამყოფ ხაზებთან ცხოვრები მოსახლეობის დახმარების აქცია თავრობის ადმინისტრაციისა და შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის ორგანიზებით და საფრანგეთის საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. კამპანიის ფარგლებში ჩვენ ფაქტიურად დავფარეთ მთელი გამყოფი ხაზის გასწვრივ. სოფლები დაგვრჩა სულ რამოდენიმე სოფელი და გამოვხატეთ სახელმწიფოს თანადგომა ამ ოჯახების მიმართ, რომლებიც ცხოვრობენ ძალიან რთულ პირობებში. უსურვეთ მათ ჯანმრთელობა, კეთილდღეობა, ჰუმანიტარული ტვირთი დავეხმარეთ, რომელსაც ჩვენ გვიფინანსებს და ფინანსურ მხარდაჭერას გვიცხადებს, როგორც საფრანგეთის საელჩო, ასევე გაეროს ბავშვთა ფონდი. საფრანგეთის ელჩი სტუმრობს ჩვენს რეგიონს. დღეს ჩვენ ვიმყოფებით საოკუპაციო ხაზთან, სოფელ რუხში, სადაც მომინახულეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები. საფრანგეთის საელჩოს სახელით მათ ელჩმა გადასცა საჩუქრები.